ილამში დობის მეგობრებო. მოგესალმებით ყველას. დღესაც ისევ ჩამოვედით ალგეთის წყალსაცავზე, ისევ ვართ მე და გიორგი. და დღესაც ვითევზავებთ სპინინგით ქორჭილაზე. ამინდი მშვენიერია. ოდნავ ქარია, მაგრამ განწყობა კარგია. არა გიორგი? რა თქმა უნდა, ყოველთვის ასე. წყალი ცოტა დაწეულია, რაღაც შევათვალიერეთ ადგილები და ეხა დავიწყებ თევზაობას. წავედით, ნახოთ როგორი დღე იქნება. მოვედით დანიშნულების ადგილზე და ეხა დავიწყებ თევზაობას. ავი დავიწყოთ აქ. ოსინჯავ ჯერ ნაპირში, მერე ცოტა სიღრმეებშიც და ნახოთ აბა სადგა ჩვენი ქორჭილის გუნდი. მე ვიწყებ აი ესეთი სატყუარი თევზაობას, ესეთი ფერი. სელექტია, ვიბროკუდი ფეტიში. 5 გრამი. ცოტა მულტიფერით. აი, გიორგი აი ესეთი. ეს ნანომინო. ორინჩიანი. აჰა, ქრეიზი ფიშის ნანომინო. წავედ, ნახოთ აბა რომელი აჯობებს. წავედ. ქორჭილა. კი, დაჯდა. პატარა. ხო, რა სიბრძვის ვაშკაცი. პატარა. პირველია. პირველი ყოველთვის კარგია, მახარობელია, ხო? იყო? აი ესეთი ლამაზი ქორჭილა. დადი ვაშკაც. დაჯდა კიდევ ერთი. არა პატარა. მოდი, მოდი აქეთ დგას. მოდი ლამაზო. ისევ ლამაზი ქორჭილიუსი. წადი. მოიცა, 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 მოიცა. წადი. აი, მოხვდა, გაიჭედა და ჩამპალი ბადე. კაროჩი რა. აი ესეთი სახლართი ბადე იყო. ჩანდაბა, კაროჩი. ვერ ისწავლა ამ ხალხმა ჭკუა. ისე კიდე ერთი. ესეც პატარა უნდა იყოს. დიდია? კარგია. გიორგი მას დაიჭირა პატარა ქორჭილა. მოდი, მოდი გაგიშვა, მოიცა. ნუჩქაროფ, შეღწადი. მეც დავსვი კიდე. არა პატარა. აი ესეთი პატარა ქორჭილა. წადი. ახლა დაჯდა ამჯერად სელექტის უგრანზე. კაი ზომის დასვა მგონი. გამოიყვანე, გამოიყვანე. ვა! გოჭია? აუ, ნახე რა გოჭია. მოიყვანე აბა, ე გოჭი. დარეკილზე მოვიდა, ხო? აბა. აბა მაჩვენე. მაგარი ზომა. ახე რამხელა. გამოახედე. აი, კი.
გამოხედე. აა რატლინზე ხო იმაზე, ციკატაზე. ვა, მაგარია. იდეაა. კარგია ბიჭო. კაი ზომა. კარგი ზომა. ნორმალური რა. ჩვენერი. იდეა ერთი დაიჭირა გიო. პატარა. აა პატარა. ახე რა ხნა. თევზი ამოხდა. აი ახინი მაგა ხობა რა მოდი აგერი. იყოს აგერა. ყველა გატარებაზე. ჩიტო. არა, დიდი არა ისეთი დიდი არა. იდეა გამოიყვანე. ძალადოს. არც ისე რავი. კაი ზომა. ნორო არა, მოზრდილია. ყავს. იქ, იქ მოზრდილია. შვენიერია რა ასლაპარო. მაგარი. მაგარ. აი, კიდევ ერთი. დაჭდა რამ ხელა სილიკონზე ბიჭო. ეს ყუპები გაიშიტნენ? ვა. პატარა ეს. არ არის დიდი. ე, კარგი ზომა გიო. ახე რამ ხელა სილიკონი, ეს ალბათ 4 ინჩიანია. სილიკონზე პატარაა ის. ხო და სილიკონზე, ახე რამ ხელა სილიკონია და რამ ხელა ეს კორჭილა. დადე. შენ ფარახდო, ე, კაი ზომა რა, შვენიერ. რა ეს არა გასაშვები. არა, ეგ არის ბადეში გასაშვები. ოშე ბადე აქეთ. გადმოიტანე, ხო. მე დავიტანე ჯაკეტი ძიარო. გადმოიტანე აგერ ჩაკიდე. აი ესეთი. ეს არის BR King-ის ჩინური სილიკონი. BR King-ია, ხო. Made in China. Майнцаше. А, шешо, а, ცოტა მოზრდილია. დაჭდა. კარგი ზომა. ჩვენი. რაღაც კაი ზომა, ოდნავ მოზრდილი უნდა იყოს. აჰა. იო, გული არ გაიტე ხო? სილიკონზეც მოდის. მოზრდილი უნდა იყოს. კი, კი, კარგი. არა, უშავს ესეთი მოზრდილი ბიჭია. დაჭდა ამ ფერზეც. პატარა. მოდი გაგიშვა. საწოხოთ ბიჭო. დადე, პატარა. აი რა ხელა. ბიორკინგის სილიკონზე დაჭდა.
მიდი გია. რომ დასვა კიდევ ერთი. პიარკინგზე? ზომა ვნახოთ ერთი, ა? სტანდარტი. პიარკინგი სამხელა სილიკონზე. კი. აას აქტიურად წავიდა. ხო. ეს დაдоურია. რავი როგორ ძინა. ია იმას დაჭდა ხო ჩინურ სილიკონს. გამოტარებაზე დაჭდა. ხო. ეს რო წამოვიდა. ესე ფერი კაი ფერი აქვს. გარეკა წავიდა. აქტიურ გადაფარულს. ora ახლოში ხო პატარა წეღარო დაჭირე იმაზე პატარა კიდევ კაი ახალგაზრდა გაგიშვებს საერთოდ გიზიანულა დიდები სადღაცას გადარეკეს ეთყობა და წავიდა ახლა მეც გავუკეთებ ვიბროკუდის მაგივრად აი ესეთი ლამაზი ტვისტერი მაქვს რა. კაიფერშია. ფაქტურად რა მოვიდა ხალხი. ხო. სალამი ვაგერი. ქარი ცოტა ჩადგა. ონაც შეიძლება შემცირდეს 5 გრამამდე. დაბარებულები ცოტა აგვიანებენ. ო, ვიდები აგვიანებენ მოსლას რაღაც. აგვიანდათ რა. არ ეციან მაგათ, როგორ დავტუქსავ მე მაგათ. ო, რაღაცა кай ზომა, кай ზომა. ა, არ წახვიდე რა. ვაიმე. ვაიმე, ჩემი გაიჭედა. არა. არა, გამოვიყვანე ზის. ეს კარგი ხო აბა მედი აი მედი გამოიყვანე ამის ბიძაშვილია ეგეც კაია მშვენიერია მედი აჰა ოი დაoverline ერთა ჩავსვათ ა გაუ წავიდა აგი ნა აა, კარგიცა. არა უშოს. პირველი დაჭერილი თევზი ტვისტერზე. მარტივი არის. მეგონი ისო ვიბროკუდი ჯობია. დაჭდა? იესთან დაჭდა. მეტი ახლა. იგივე ზომ, იგივე. ხო, არა ბიძაშვილი. ხარე ბიძაშვილი ეს. აბა დავაყენოთ ტვისტერის მაგივრად დავაყენოთ ვიბროკუტი. აბა დავაყენოთ ფერი შეუცვლთ, ეს კაი ფერი იყო ისე. წეგან ძალიან კარგად აქტიურობდა კარამელის ფერზე. შენია რა? მოკლედ. აი ამ ფერზე ოდესმე თუ დავიჭერდით ეს. აი არ მეგონა. ესეთი ფერის სილიკონი და ესეთი დიზაინის ორი გამექცა, ერთი საკვაოდ მოზდილი იყო გამოტარებისას. ეს ნემსკავი ცოტა მოუმატე ზომაში, ჯობია, გიო. ხო. კი. მაგრამ მე რე დიდია. მეც ისეთ სილიკონს ვაყენებ, რომელზეც ცხოვრებაში არ დამიჭერია, რავი. აბა ნახოთ.
რატომ აქ ეს ფერი, ესეც არ ვიცი, მაგრამ კამპოტში რა მოკლედ ნახოთ აბა ერთი წითელ-ყვითელი ფერები. წარა წითელი და ლურჯი. სვარდის ფერი, რავი. რა საინტერესო ეგაა, ეგ საინტერესო კი არა, უბანძესი ფერია. მაგრამ ამან თუთებს დაიჭირა. მერე ვაღიარებ ძმა. უცნაურობა რა. წონა შევამცირე, გაჩერდა და გაუზარდე წონა და ხო. წადი ვაშკაც. გობროზდა, გობროზდა. ვაშკაც. წადი. აქტიური ბიჭია. ა რაღაცა გიო, რაღაცა კარგათი ბუზის. ო, ეს ცოტა მოზდილია. აუ რა პატარა. პატარა. Все дождам. Ара патара, а? Вора. Патара. Апа чуен. Мукси метки та галбо. Аген, рагац. Она пери мактес, мукце. Иqos ара ეხა რაღაც active slug-იო თუ რაღაც ეს უნდა დავაყენო და ნახოთ რა სიზამს. მოკლედ მეგობრებო, დღეს დავასრულებთ თევზაობა ალგეთის წყალსაცავზე. მე და გიორგი ვითევზავეთ, როგორც მოგახსენეთ, სპინინგით ქორჭილაზე, სილიკონის სატყუარებით, ხელოვნური სატყუარებით და კარგად გავერთეთ, არა გიო? დღესაც შვენიერი დღე იყო რა. ვერაფერს ვერ დაუწუნებთ დღევანდელ თევზაობას. ეს ეს სხვადასხვა ფერები. გიორგი მისეთ სილიკონებზე დაიჭირა თევზი, რომ ცხოვრებაში ერთი არ გამომიყენებდა. არ დამჯდა რა, არასოდეს. ისეთ ადგილას მეტო რომ არ შემემჩნია, ხოლმე თუ არ შემოუფერდა. ხო და მოგულეთ ბევრი რამე დავტესტეთ, ბევრი ექსპერიმენტები ვატარეთ, ბევრიც დავიჭირეთ, ძალიან ბევრი გავუშვით. ამასეთი გავშევული მოსკოვი. კი, კი, რეალურად 40 წელი გავუშვით. ბევრი კადრში არ მოხვდა და ასე შემდეგ. მოკლედ, შვენიერი დღე გავატარეთ, არა? კი, ძალიან. ამინდ მაცხელი შეგვიწყო. ამინდო ცხელი შეგვიწყო და კარგი იყო. თევზიც აქტიური იყო. მოკლედ, კაი თევზაობა გამოვიდა. მოკლედ, დღეს ჩვენ ნადალსაც განახეთ, აი, იყო რამოდენიმე კარგი ზომა. ამერ პატარები. საშუალოები, რაღაც საშუალო ზომის. ეს ბომბორა დღევანდელი, დღის გმირი. ნამდვილად. ნუ შემდეგ მოყვება ეს. ხო, და დანარჩენია სტანდარტული. გარენათესავები. გარენ. ნუ მერე ბიძაშვილ მამიდაშვილები მოყვებია რა. თავის დეიდაშვილებით. მოკლედ დღეს ამი დაგემშვიდობებით. თქვენ წარმატებით თავზაობას გისურვებთ. კარგად, მომავალ შეხვედრამდე. კარგად.